კავშირის მხარდამჭერი პეტიციის მიმწერი საჯარო მოხელეები რატო გაუშვით სამსახურიდან? ყველი. ნახეთ, ამოიღეთ სიები. რეორგანიზაციის შედეგად ვინ არის გაშვებული? არ არის, ეგ არის ტყუილი. 90% როგორ მე არ მაქვს ეს ხელმომწერი ამ რეორგანიზაციის რას გულისხმობთ 90% მაშინ ვინ არის? არ არის აგორებული ამბავი, შეადარეთ სხვა სიები, მარტო მერიის გარდა აიპებში იყო. როგორ მოხდა, რომ 27 ადამიანიდან უმრავლესობა სამსახურიდან წავიდა, ვინც ხელი მოაწერა სიმართლეს არ შეესაბამება. ქალბატონო, არ შეესაბამება სიმართლე. რას ქვია? 27 თუ რამდენს ამბობთ? 27 იყო ხელმომწერი და უმეტესობა წასულია. დანარჩენი ვინ? ხელმომწერი ეს სხვა აიპებში რო რეორგანიზაცია მოხდა, იქაც იყვნენ? არ არის, მე არ მაქვს ეგ სია. ეგ არის თქვენი აგორებული ამბავი. არ შეესაბამება სიმართლეს. თქვენი, არ ვიცი, არ შეესაბამება. თვითონ ეს ადამიანები თვლიან, არ არის ეხა მაგის ფორმატი, გიპასუხებ. არ არის ეგ სიმართლეს არ შეესაბამება.